მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძვირფასო რადიო მსმენელებო. უსმენთ არდაი დარდოს და რა თქმა უნდა ეთერში კლავ ბეგია. თუმცა ამჯერად აი შეპირებული სურპრიზი მინდა შემოგთავაზოთ, სანამ თხოვნებს დავიწყებდეთ. მინდა ჩვენ დავუთმოთ დრო ჩვენს სტუმარს, ესე ვიტყოდი, თუმცა თქვენთვის არ არის ეს ადამიანი უცხო, ეს ხშირად სტუმრობს თქვენს ოჯახებს თქვენი რადიო მიმღებების მეშვეობით. ბატონ მორის ჯანაშვილია დღეს ჩვენთან სტუმრად, რომელსაც მივესალმები დიდი პატივისცემით. ბატონ მორის, მოგესალმებით. ძალიან მშვიდობისა მოგესალმებით. სურპრიზად დავტოვე თქვენი მოსვლა. სა ვინაობა სტუმრისა, რომელიც უნდა მოსულიყო და აი ესეთ სურპრიზი დღეს ჩემთვისაც სურპრიზია, მე არ გელოდი თქვენ დღეს და ეს როგორც მოведი უცებ ამახვედრეს ეს სიახლე, რომ ბატონი მორის ჯანაშვილი მოდის და რომელიც ამ ბოლო დროს სულ უფრო ხშირად სტუმრობს, რაც ძალიან מחარებს პირადად მე. ბატონ მორის, მოდი დავიწყოთ ჯერ იქიდან, სანამ ძირითად საკითხზე გადავიდოდეთ. ზოგადად ამ ბოლო დროს მემეჩვენება თუ უფრო ხშირად ეხმაურებით ქართულ მსმენელს და მაყურებელს? პირველ რიგში მოგესალმებით, მოგესალმებით მთელ საქართველოს, ვიცი თქვენს გადაცემას მთელი საქართველოს უსმენს და არა მთელი საქართველოს. ჩვენც უსმენთ ამ გადაცემებს ისრაელში, მთელ მსოფლიოში რა თქმა უნდა. მოგესალმებით ჩემს სამშობლოს. Да, а ведь ალბათ 76 წლიდან როცა დავტოვე საქართველოს და წავედი ისრაელში, ჩვენს ისტორიულ სამშობლოში, ალბათ იმ დღიდან ეს ნატურა და ნოსტალგია ყოველდღე უფრო ძლიერი იყო. 12 წელი გავიდა ჩემი წასვლიდან, 12 წელს შემდეგ ჩამოვიდ, მე ვიყავი პირველი ისრაელის მოქალაქე, რომელიც ისრაელის პასპორტით შემოვიდა 88 წელს, 87 წელს. 7 წელს, დიახ. რომელიც შემოვიდა საბჭოთა კავშირში. პირველი მოქალაქე, პირველი ისრაელის პასპორტით შემოვიდა საბჭოთა კავშირში. საინტერესო ფაქტია. კი, და მოსკოვიდან მოსფილმში ვიყავი მიწეული მაშინ ბატონ გიორგი დანელიასთან. ფილმში უნდა დამამტკიცეს ფილმში და მე ვთხოვე რომ თბილისში თუ გამიშვებთ მეთქი და მაშინ ჩამოვიდი პირველად საქართველოსში 12 წლის შემდეგ, წასვლის შემდეგ. Ну, მის შემდეგ რა თქმა უნდა 90-იან წლებში გაიხსნა ჩვენ და სასიხარულოდ საზღვრები და დღეს უკვე ხუთი რეისია კვირაში თბილისი თელავივი. ძალიან სასიხარულო. რამდენი წლის იყავით ბატონ მორის? თუ აი წარსულს რა ხან შევეხეთ. 16 წლის ვიყავი, რომ წავედი. 16 წლის წავზანდით საქართველოსდან მაშინ. მე ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვინც აი თქვენ ანალოგიურ მდგომარეობაში, რომელიც აქ გაიზარდა, ბავშვობა გაატარა და ეხლა ცხოვრობს ისრაელში და ძალიან ხშირად მღერიან ეს ადამიანები და უმღერიან ქართველებს, რა თქმა უნდა, ქართულ ენაზე. მე ვიცი, რომ ძალიან პოპულარულია თქვენი სიმღერები არა მარტო საქართველოში, არამედ თავად ისრაელშიც და მორი ჯანაშვილი ერთ-ერთი პოპულარული შემსრულებელია და ჩვენთვის ძალიან სასიხარულო, როცა ასეთი მომღერალი მე ძალიან მომწონს პირდაპირ გეტყვით, აი ყოველგვარი რაღაც უკანა აზრების გარეშე ძალიან მომწონს სტილი, რომელთან თქვენ მუშაობთ. ყოველთვის ასეთი მიმდინარეობა ქონდათ თუ მორის ჯანაშვილი იცვლებოდა დროსთან ერთად? მორის ჯანაშვილი, როგორ გითხრათ, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. მორის ჯანაშვილიც გაიზარდა. დიახ. და ამაში დიდი როლი ითამაშა იმან, რაც მორის ჯანაშვილმა წაიღო იმ 16 წლის ასაკში საქართველოდან. დიახ. ამან იმოქმედა ძალიან და რა თქმა უნდა გაიზარდა მორის ჯანაშვილი. არ შეუცვლია მას არც გვარი, არც მიმართულება. დარჩა ქართული ესტრადის თაყვანისმცემელი, მოსიყვარულე შემსრულებელი და ალბათ ისიც არის, როცა ხელოვანი შემსრულებელი თავის თავს პოულობს და არა, რა თქმა უნდა, ყველაფერი დაიწყო იმითი, რომ მემღეროდი ჩემი მეგობრების სიმღერებს, რაც მოსმენილი მქონდა ბავშვობიდან, რა სიმღერებს გავიზარდოთ. რა თქმა უნდა, და მე ალბათ შეიქმნა ჩემი ჩამოყალიბდა ჩემი სტილი, ჩემი შესრულება და ჩამოყალიბდა მორის ჯანაშვილი. გაიზარდა ხმა. ხმა, რა თქმა უნდა. გაიზარდა მორის ჯანაშვილი, ჩამოყალიბდა როგორც ესტრადის მომღერალი. კი, რა თქმა უნდა, მე მღერი ვარ რამოდენიმე ენებზეც, მაგრამ მაინც თავი არის ჩემთვის ქართული სიმღერა. არის კიდევ ჩემი რამოდენიმე პოპულარული სიმღერები, რაც უკვე საერთაშორისო ჰიტებია პრინციპში. ქართულენოვან მსოფლიო აუდიტორიაში, ხო? თუნდაც ის სიმღერა, რომელიც რასაც ალბომს ქვია, ჩემო ქალბატონო, ჩემ ქალბატონო. აღარ დამაგონო. ეს არის მინდა გამაგონო შენ. ჩემ და გასაკვირვად სიმღერა რო დავწერე,
მე თვითონ გამიკვირდა, რომ გახი, როცა გახიტნა უკვე და როცა ნუ შეიყვარა თელმა ქართულენოვანმა მსოფლიომ, ასე ვთქვათ. იცით რა, მე რას ვიტყვი ჩემი დაკვირვებით, რომ სიმარტივეშია გენიალურობაო და ალბათ ამ სიმღერის შემთხვევაში ესეა, რომ აი ძალიან დაღეჭილი მარტივი ტექსტით ქალბატონს მიმართავთ და სწორედ ამან განაპირობა მისი პოპულარობა აბსოლუტურად და ალბათ ამიტომაც ალბომს დაერქვა ჩემო ქალბატონო, ხომ, აქედან გამომდინარე. ბატონო მორის, თავად ქართულ მაყურებელზე რას მეტყვით და მსმენელზე? აი როგორია, როგორც ეს უცხოური სიტყვა შემოვიდა, ფიდბექი, ანუ უკუ თქვენ რა ინფორმაცია მოგდით, როგორია ხალხის რეაქცია თქვენ სიმღერებზე? ქართველები როგორ ეხმიან? გასაგებია, რომ ისრაელში უყარხართ, გაფასებენ, გისმენენ და ქართველი ებრაელები განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქართულენოვანი რეპერტუარი გაქვთ. ქართველები როგორ გაფასებენ? თქვენი აზრი მაინტერესებს. შემდა საბედნიეროდ ზუსტად ამისთვის კეთდება ეს კონცერტი, რომ მაის რასაც მე იმ ფიდბექს რაც თქვენ ბრძანეთ, მე ეს ფიდბექი მოდის ჩემთან, რა თქმა უნდა. Ну ეს დღეს უკვე კომპიუტერი ისეა უკვე გამარტივებს ამ სიტუაციას. ხედავ თუ YouTube-ში რამდენი შემოსულაა, როცა 1 მილიონს გადააცილებ და მილიონ ნახევარს, არ არსებობს ქართველი ებრაელობა, სულ 100,000 ვართ, ასე რომ ესე იგი საქართველო მუშაობს. ხო და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რომ ჩემთვის არ არის ეს ადვილი და არ არის ეს ისეთი იოლი, რა თქმა უნდა, ვერ ვიზახით იმაზე, შესრულების სირთულეზე. უბრალოდ პასუხისმგებლობაა, რომ მე ჩამოვიდე საქართველოში, იქ სასავე დავიბადე, სასე გავიზარდე, მაგრამ ჩამოვყალიბდი საზოგადოებრივად, ხო? და ჩამოვიდე და იქ მე უმღერო იმ მსმენელს, რომელსაც ესმის რა არის მუსიკა, რომელსაც აქვს თავისი კრიტიკა, რა თქმა უნდა, თავისი აზრი, მაგრამ რახან ამდენი ხანია ჩემ სიმღერებს უსმენენ, მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო შეუყვარდება მსმენელს, ქართულ მსმენელს, მორი ჯანაშვილის მუსიკა. ბატონო მორის, ვინ გეხმარებათ? აი კონცერტის ორგანიზების თემა ვისავალია და საერთოდ თქვენ თვითონ უკეთებთ ამ ყველაფერს, რომ აი ამ 45 კაცის ჩამოყვანა, ამ კონცერტული ტექნიკური უზრუნველყოფა, მესმის რომ საინფორმაციო მხარდაჭერა შეგიძლიათ ახლა ვახსენოთ, ვინ არის, როგორ არის. საინფორმაციო მხარდაჭერას უკეთებს დაგვიკეთებს პირველი არხი, რა თქმა უნდა, საზოგადო მაუწყებელი. ბატონო ჩემო, კიდევ ალბათ სხვა ტელევიზია ჩაერთობა, რომელიც დაგვეხმარება. ანუ ეს ყველაფერი შემდგომში შეიძლება ტელეეთერებში ვიხილოთ. კი, ამას პირველ ახსე იხილავთ, რა თქმა უნდა. თქვენი კონცერტის სრული ჩანაწერი, ძალიან სასიამოვნოა. კი. თუ რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრები მეხმარებიან, ჩემი საქართველოში მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს. მე არ ვიზახი შემსრულებლების გარდა, მომღერლების გარდა, ჩემი კოლეგების გარდა, ჩემი, რა თქმა უნდა, ჩემი უსაყვარლესი, თქვენთვის ყველასთვის უსაყვარლესი კომპოზიტორი ბატონი ჯემალ სეფიაშვილი მიდგას გვერდში მისი გამოცდილებით, მისი გემოვნებით, რა თქმა უნდა, სხვათაშორის ჩემ შემოქმედებაზე მისმა გემოვნებამ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ პერიოდში. და ყველაფერს, რო რაღაცას სანამ გავაკეთებდი, ხო, ამ ყველაფერს ვზომავდი. აი ის როგორ შეხედავს ამას და ის რას მეტყვის ამაზე? მე ეთყობა გულმა გიგზნოთ, უნდა მეკითხა თქვენთვის ბოლო კითხვა მქონდა ესეთი, რომ ვინ არის თქვენი პირველი მსმენელი, ვინ აძლევს ესე ვთქვათ რეზოლუციას მორი ჯანაშვილის სიმღერას? თუ არის ესეთი ადამიანი, ან ერთი, ან ადამიანთა ჯგუფი? იცით რა, მოუსმენს ეს ადამიანი და თქვენ გეტყვით, რომ მორის კარგია ეს სიმღერა, აი ესეთი ადამიანი თუ არსებობს, ვისაც უჯერებთ ამ შემთხვევაში? თუ თქვენ საკუთარ თავთან ხართ ხოლმე? უპირველეს ყოვლისა ჩემ საკუთარ თავთან ვარ. დიახ, ძალიან, იმიტომაც არის, რომ ჩემი ალბომი არ გამოდის ყოველ წელს. გადის 6-7 წელი, სანამ ალბომს გავაკეთებ, ჩამოვაყალიბებ. დიდი პაუზაა. დიდი პაუზაა, იმიტომ რომ მე ცოტა აი ამ განხრით ძალიან ისე რა ქვია, ადვილად არ იმაშვები, რა ქვია, არ ვთანხმდები, ჩემ თავს არ ვთანხმდები, რომ აი ესე რა, ეს კარგია. თუ აბსოლუტურად კარგი არ არის. მესმის.
კრიტიკული ხარ საკუთარ თავს და რა თქმა უნდა ჩემს მეგობრებსაც უზიარებ. ჩემს მე მყავს დიდი ანსამბლი, უკვე 35 წელია. იქ ჩემი მუსიკოსები, ჩემი კარგი ბიჭები, რომელსაც მუსიკა ესმით, გემოვნება აქვთ და რა თქმა უნდა ჩემს მეგობრებთანაც ვიზიარებ. ჩემს განზრახვებს, ხო? სწორედ თქვი არა? ხო, დამიწყებია კაფსულა. აბსოლუტურად კარგად მეტყველებ და ძალიან მიხარი. გენაცვალე, ბატონო მორის, მე მინდა თაურის ბოლოსკენ უკვე ვისაუბრო კიდევ ერთ სიმღერაზე. ამავე ალბომიდან ეს არის დარდები, სწორად ვამბობ, ხო? აი ამ სიმღერაზეც იქნება გითხრათ მისი ისტორია როგორია. ეს ისტორია, ამ სიმღერის ისტორია სინამდვილეში ეს არის ძალიან ახალი სიმღერა, საკმაოდ ახალი სიმღერა და ჩემს აბედნიეროთ ისრაელში ამ სიმღერამ უკვე თავისი ადგილი დაიმკვიდრა. პირველად შევასრულე ეს სიმღერა ჩემს კონცერტზე რამოდენიმე თვის წინ. ეს სიმღერა დაწერა საქართველოში ცხოვრობს ერთი ძალიან ნიჭიერი გოგო, რომელსაც ჰქვია ნინო ახვერდაშვილი. იმან, ну, რა თქმა უნდა, გესმით ახლა სიმღერა როგორ იწერება, ხომ? ჯერ მოდის ფორტეპიანოზე დაკრული შავი მასალა და იმ შავი მასალიდან მე უცბად გაიჟღერა ამ სიმღერამ. ძალიან მომეწონა. და თქვენ გამოგიგზავნათ სპეციალურად თუ? კი, ჩვენ გამომიგზავნა მომასმენინას. დასაგებლეში მომასმენინა ეს სიმღერა და ну, მე ჩავთვალე რომ ეს სიმღერა აქვს ის მიმართულება, რასაც მე სათქვენოა. საჩემოა, ხო? ხო და ну, გამოვიდა ძალიან ესეთი სახალისო გემრიელი სიმღერა. ტექსტი ვისია? ტექსტიც მისია. კი ბატონო. და ну, მე 13 ტრეკად არის შესული თქვენს ალბომში. ალბომშია 13 ტრეკად. ესე იგი, ფანტაშორის ისრაელში უკვე გახიტებულია, უკვე გახიტებულია. მე როგორც ვატყობ, ისრაელში წესია, ტკბილს ბოლოსთვის ინახავენ, ხო? ხო, დესერტია. და აი დესერტი მესამე, მერე მე-14 და მერე ჩემო ქალბატონოთი თავდება. ქალბატონოთი თავდება ალბომი. ბატონო მორის, მინდა მოგილოცოთ, ეს დიდი ამბავია. მე ვიცი თქვენთვის ახლა როგორი პატივიც იქნება იმღელვარებაც და ალბათ ეს სიყვარული უკვე კიდევ უფრო იგრძენით ქართველი ხალხისა თქვენს მიმართ და თქვენი შემოქმედების მიმართ. მე მინდა წინას არ მოგილოცოთ, ძალიან გამიხარდა ამ ინფორმაციის გაგება და მინდა წარმატებები უსურვოთ თქვენს კონცერტს. ასევე მინდა გთხოვოთ, აი თქვენ ახალ გისმენთ მთელი საქართველო, ამავდროულად ყველა ქართველი ემიგრანტი, ვისაც კი საშუალება აქვს ახლა კომპიუტერთან იყოს ან ინტერნეტით გვისმინოს, გვისმენ ისრაელში. არა მარტო ქართველები, არამედ ქართველი ებრაელებიც და გვის ხშირად გვწერენ Facebook-ზე და ასე შემდეგ. იქ სუფრას თუშლიან არ დაიდარდოა ჩართული და მორი ჯანაშვილი სიმღერას ითხოვენ. ბევრი ფაქტი მაქვს ასეთი, მე პირადად კი ბატონო, იგივე ჩემო ქალბატონო, იგივე მენატრები ძალიან. ამიტომ თქვენ მინდა რახან აქ ხართ და ეს საშუალება გვაქვს რომ პირისპირ გესაუბროთ. მიმართეთ ამ ადამიანებს და რაიმე თქვენი სურვილი, აი გააჟღეროთ მიკრო, რას უსურვებთ ქართველებს და ებრაელებს? თან იყო, მე ვიცი და თქვენც კარგად იცით, იყო აი ახლა ცოტა საიუბილეო წელი, ხო? საიუბილეო წელი, მე ვიღავი მოწვეული საქართველოს მთავრობით ოფიციალურ დელეგაციასთან ერთად. ვიღავი ჩამოსული საქართველოში, რომ მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო საქართველოს მთავრობას, იმ ხალხს, ვინც ეს ყველაფერი გადაწყვიტა, ვინც ეს ყველაფერი ისე და ანონსა რა პრინციპში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ისტორია გვაკავშირებს ამ ორ ერს. ამაზე ახლა აღარ მოვყვები, ძალიან ბევრი თქმულა, ძალიან ბევრი დაწერილა, მაგრამ მაინც როცა დასათვლელადაც ძნელია 26 საუკუნე უკან რომ გაიხედო. ჩვენ ალბათ ვართ ის ფენომენი ერთობის, მეგობრობის, სიყვარულის, გატანის ერთმანეთის და მე ყოველთვის ვფიქრობ, მე როცა მე ისრაელში ვცხოვრობ, ჩემ სამშობლოს და ქართველ ებრაელს პრინციპში ორი სამშობლო აქვს, ხომ? გეთახმები. და ეს არის უფრო მეტი ვალდებულებაც, გაორებული უფრო მეტი ტვირთიც, რომ ორივე მხარეზე ატარო შენი ორი ქვეყნის სიყვარული. რა თქმა უნდა, ეს არის ქართველი ებრაელები და ქართველები და ებრაელები, იმიტომაც ქვიათ ქართველი ებრაელები პრინციპში. მე მინდა ჩემს ქართველ ებრაელებს, ჩემთვის მე ვერ გამირჩევია ერთი მეორეში, იმიტომ რომ ჩემთვის ესენი არიან ერთი, ჩემი საქართველოა, ჩემი სამშობლო, რა თქმა უნდა ისრაელი არის ჩემი შვილების სამშობლო, ჩემი სამშობლოც არის ისტორიული
რომ და მე მინდა კიდევ ერთხელ გადავხადო საქართველოს და ემისას მადლობა, რომ ამდენი წელი შეგვინარჩუნა ჩვენ ჩვენი ძეობა, ჩვენი გადაცული, ჩვენი ჯიში, ჩვენი შთამომავლობა და ჩვენი ერი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მესმის ძალიან კარგად. და მინდა უსურვო ყველას ჯანმრთელობა, წინსვლა, ბედნიერება და ყოველ ჩემ ჩამოსვლაზე საქართველოში, მე მინდა უფრო მეტი მომღიმარი სახე შემხვდეს. უფრო მეტი ბედნიერი სახე დამხვდეს. ბატონო მორის, ასეთ ალბომებს თუ ჩამოგვიტანთ, ჩვენ მუდამ ღიმილიანები დაგვიდგენთ, იმიტომ რომ ზუსტად მაგისტვის ვაკეთებთ 25 დეკემბერს ფილარმონიაში კონცერტს, კიდევ ერთი ლამაზი საღამო ვაჩუქო საქართველოს. მე დარწმუნებული ვარ, ეს საღამო ისტორია შემორჩება და მისი კადრები, მისი ჩანაწერები სამუდამოდ ჩაიწერება ქართველთა და ევროელთა მუსიკის ისტორიაში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა 25-მდე კიდევ ერთხელ მოესწრება და იმედი მაქვს კიდევ შევძლებთ, რომ თქვენს შემოქმედებაზე ცხენელს მივაწოდოთ ინფორმაცია. დიდი მადლობა თქვენ. მოკითხვა ქართველ ებრაელებს, ზოგადად ისრაელს, დიდი სიყვარული ჩვენგან და სითბოთ. სხვადასხვა არ დაიდადო, მეც მაქვს კომპიუტერში ჩართული, როცა თავისუფალი დრო მაქვს ჩემ კაბინეტში. მე მგონი მაგიტო არ გეტყობათ ასაკი.